სასარაში 50% წილის მფლობელი, ასევე გახავართ კომპანიის დირექტორი. ანუ შეპესე კასარა ფლობს 25 წლიან ლიცენზიას წიაღის სარგებლობის, ანუ წიაღის მოპოვების. ჩვენ შემთხვევაში არის CO2-ის მოპოვება. ეს არის დღეღამური 40 ტონა. 40 ტონა. ჭაბურღილი მდებარეობს ყაზბეგის რაიონში, თრუსოს ხეობაში. მოგეხსენებათ, ეს არის უნიკალური ხეობა თავისი სტრატეგიული დანიშნულების და გეოგრაფიული მდებარეობით. ჭაბურღილი მდებარეობს 2800 მეტრ სიმაღლეზე ზღვის დონიდან. ეს 11 კილომეტრიანი მილსადენით უკავშირდება მშენებარე CO2-ის გადამამუშავებელ ქარხანას. რაც შეეხება პრობლემას, 2014 წლიდან დღემდე მიზან მიმართულად ცეზარ ჩოჩელი თავისი პირადი ინტერესით ცდილობს კასარას პარტნიორების ქონების მითვისებას, კომპანიის გაკოტრება მიმდინარეობს მიზან მიმართულად. მისი ცოლის ძმა გიორგი ჩიტიშვილი, ოსეთის პარლამენტის დეპუტატი, საკმაოდ გავლენიანი ადამიანი ასლან ხადარცევი, მისი სიძე და კიდევ რამდენიმე პიროვნება თაღლითური გზით ცდილობენ მიითვისონ კასარას დანარჩენი პარტნიორების ქონება, გააკოტრონ და გახდნენ ერთადერთი მესაკუთრე. გეტყვით ახლა, ბატონმა ცეზარ ჩოჩელმა 2011 წელს პირველად თავისი გუბერნატორობის პერიოდში მოიყვანა ინტერესი, მოიყვანა კასარაში ინვესტორები. ეს იყო ბატონი თემურ უგულავა, ანუ შეპესე კროსვეისი. მათ შეისყიდეს 55% წილი. ინვესტირება იმ პერიოდში არ მომხდარა. მოგეხსენებათ, მოდიოდა ახალი ხელისუფლება, მათ შემოგთავაზეს წილის უკან გამოსყიდვა, ანუ დაბრუნება, რადგანაც თემურ უგულავას და მოამრავი სხვა ბიზნესმენის ქონება მაშინ დაყადაღებული იყო და ეშინოდა დაკარგვის. ჩვენ უკან დავიბრუნეთ 55%, გავხდით ისევ 100%-ის მფლობელი. აი ამ პერიოდში ბატონმა ცეზარმა შემოგთავაზა, რომ მისი ცოლის ძმა ფიქრობდა გარკვეული თანხის ინვესტიციის განხორციელებას ქვეყანაში და მას იმ რეგიონში კონკრეტულად უნდოდა, საზღვრისპირა მიმდებარე ტერიტორიაზე. მოლაპარაკები მიმდინოდა ბატონ ცეზართან ზედაზენში. ბატონმა გიორგი ჩიტიშვილმა მოისურვა 50% წილის ყიდვა ინვესტიციების განხორციელების სანაცვლოდ. ინვესტიცია უნდა ყოფილიყო სიტყვიერი მოლაპარაკებით 3,500,000 ამერიკული დოლარი. ამაში შედიოდა CO2-ის გადამამუშავებელი ქარხანა, რომელიც უნდა შეესყიდათ, დაემონტაჟებინათ, აემუშავებინათ. ისინი პასუხს აგებდნენ აბსოლუტურად გაზის მოპოვებაზე, მის რეალიზაციაზე, ხარისხზე. მოგეხსენებათ, ჩვენ ჭაბურღილი უკვე ჰქონდა გარკვეული ქონების პატრონი ვიყავით, აუდიტორულად ეს ქონება შეფასებული იყო 2,900,000 ლარად, არსებობდა ამის დასკვნები. რა თქმა უნდა, ჩვენ შორის შეთანხმება მოხდა. შევთანხმდით, რომ ისინი შეისყიდიდნენ ქარხნის აშენების ვალდებულებით 70%, მაგრამ რამდენიმე თვეში მოხდა ცეზარ ჩოჩელის დაკავება, ხელისუფლება შეიცვალა. ჩვენი სიტყვიერი შეთანხმება დროებით შეფერხდა, მაგრამ ცეზარ ჩოჩელის ციხიდან გამოსვლის შემდეგ გაგრძელდა ის, რომ გიორგი ჩიტიშვილი არ გამოჩენილა, მაგრამ ზედაზენის ფინანსური მენეჯერი სერგო ღვინაშვილი მოდიოდა, მას მოქონდა თანხები, რომლებიც ჩვენ ვიფორმდებოდა როგორც ფიზიკურ პირს წესხები და ამითი შემდგომში მოხდა ამილსადენის მშენებლობა და მათ ეს თანხები, რომელიც სერგო ღვინაშვილის ხელით არადეკლარირებული თანხები მოდიოდა, შემდეგში დაფიქსირდა როგორც ინვესტიცია. ანუ ისინი გახდნენ ამილსადენის ინვესტორები. ამ პერიოდში ბატონ ცეზარ ჩოჩელს ხელისუფლებასთან ჰქონდა პრობლემები. ინვესტიცია განხორციელდება 315,000. ამის შემდეგ ამათმა დროებით წილის გაფორმებაზე არ საუბრობდნენ ამ 50%-ის, იმიტომ რომ ხელისუფლებასაც გაუჩნდა, ახალ ხელისუფლებას, კასარასთან თავისი მოთხოვნები. ეს მოთხოვნები იყო ნებართვა გარემოს უვნებლობის განმეორებით აგვეყო. იმ პერიოდში თალბოტონ თიაწულუკიანის ბრძანებით მოხდა მიწის რეგისტრაციის შეჩერება უცხოელებზე, მოგეხსენებათ, და გაძნელდა მიწის კატეგორიის შეცვლა, რომ მშენებლობა დაწყებულიყო.
და ამათმა თავი შეიკავეს წილის გაფორმებაზე და გვეუბნებოდა რომ გააგრძელებთ თქვენ ეს პროცესები, ჩვენ ინვესტიციას განვახორციელებთ, წილის გადმოფორმება მოვახდინოთ შემდეგში. 2014 წლის აპრილის თვეში მოხდა წილის გადაფორმება, გადაუფორმდათ მათ 70%, გადაიხადეთ მას. Მისი ცოლის ძმისშვილი, ქალბატონი ლაურა ჩიტიშვილზე მოხდა წილის გაფორმება, წილს მართავს მამამისი გიორგი ჩიტიშვილი, ანუ ცოლის მა ცეზარ ჩოჩელის. ეს ყველა მოლაპარაკება შედგა ზედა ზენზე. Რა თქმა უნდა, ამავე დროს გადაწყდა, რომ 4 დღით ადრე წილის გაფორმებამდე მათ ჩვენ შეცდომაში შეგვიყვანეს და ასე ვთქვათ, შემოგთავაზეს ხელმოწერა. Რადგანაც სიტყვიერი შეთანხმება არსებობდა 3 მილიონ ნახევარ ინვესტიციაზე, ამათმა შემოგთავაზეს, რომ იყიდიან 1,021,000-ად შეფასებულ ჰაფმანსის წარმოების, ჰოლანდიური კომპანია ჰაფმანსის წარმოების დანადგარს. Გააფორმეს ხელშეკრულება, ანუ კონტრაქტი ამ ქარხნის შეძენაზე, გადაიხადეს 100,000 ევრო ავანსად, მაგრამ შემდეგი ტრანში 321,000, რომელიც 2015 წლის 15 აგვისტომდე უნდა განხორციელებინათ, აღარ გადაიხადეს, ეს კონტრაქტი ჩააგდეს და აი ამ დღიდან მათ დაიწყეს კასარას, ასე ვთქვათ, ჩანაფიქრი კასარას გაკოტრებაზე. Გეტყვით ახლა, დღეს გეტყვით რა ხდება. Იმის გამო რომ ეს კონტრაქტი ჩავარდა, ჩვენ მათ რა თქმა უნდა შევახსენეთ, რომ გვაქვს უფლება შევწყვიტოთ ხელშეკრულება ინვესტორთან, რომელიც არ ვასვალდებულებს, მათ შემოგთავაზეს ახალი გარიგება. ახალი გარიგება შედგა ადვოკატების მონაწილეობით, ამაზე ქალბატონი თამუნა მოგახსენებთ. 30 ივნის გასულ წელს შევთანხმდით, რომ მათ დაგვიბრუნეს წილი 20% უკან ჯარიმის სახით. დაგვირდე, რომ გადაიხდიდნენ პირ გასამტეხლოს, კასარა მაიღო კრედიტი 350,000. ამ 350,000 ჩვენ უნდა შეგვესყიდა ბალტიკიდან, კომპანია ბალტიკიდან, მეორადი CO2-ის გადამამუშავებელი დანადგარი. Კრედიტი ავიღეთ, დავთანხმდით, რა თქმა უნდა, დაიწყეს მათ კრედიტის თანხების გადარიცხვები ოფშორული კომპანიის მეშვეობით, კომპანია ბალტიკაში, როგორც გვეუბნებოდნენ. 240,000 ამერიკული დოლარი 350,000-დან გადაირიცხა კომპანია ბალტიკაში, როგორც გვეუბნებოდნენ. ჯამში ჩვენ სექტემბრის თვეში მივიღეთ მეორადი დანადგარები, რომელიც აღმოჩნდა აბსოლუტურად უვარგისი. არსებობს სამხარაულის დასკვნა, რომ დანადგარებს არ აქვთ ქარხნული რესურსი. მათ იმუშავეს 37 კვტ/სთ და ამოწურეს თავისი სასარგებლო რესურსი. კასარა აღმოჩნდა დიდი დარტყმის ქვეშ, ანუ ჩვენ ვერ ვიხდით კრედიტს. ეს იყო მათი მთლი აბსოლუტური ვალდებულება. მათ უნდა გადაეხადათ კრედიტი, მათ უნდა დაესრულებინათ ქარხანა და 2016 წლის 1 იანვარს ქარხანა ექსპლუატაციაში უნდა შესულიყო. ამ ისტორია ეს დეტალურად გასაგებია. მე გეტყვით, რაში ვადანაშაულებ ცეზარ ჩოჩელს. ანუ ისინი ცდილობენ არ გადაიხადონ კრედიტის თანხები. კრედიტი გაკეთებულია ბატონი ცეზარ ჩოჩელის უშუალო მონაწილეობით. ცდილობენ არ გადაიხადონ ბანკის პროცენტები 3-თვეა. ამის გამო შეწყდა აწარმოეს საქართველოს დაფინანსება. ამჟამად აქვს კასარას 220,000 ბიუჯეტის ვალი, რომ არიხდიან სალიცენზიო მოსაპრებელს, არიხდიან რეგულირების გადასახადს, არიხდიან ხელფასებს, არიხდიან კომუნალურ გადასახადებს. და კასარა ფაქტიურად გაკოტრების ზღვარზეა. ჩვენ უკვე ბანკს შეყვანილი ვართ შავ სიაში. ისინი ცდილობენ, რომ ჩვენ დავკარგოთ CO2-ის გადამუშავების და მიღების, უბრალოდ მოპოვების ლიცენზია და შემოვლით იქით. ეს არის ცეზარ ჩოჩელის მთავარი ინტერესი, რომ მათ შემდეგ შეესყიდონ ეს ლიცენზია. მოგეხსენებათ, ლიცენზიის მოპოვება და ყიდვა ძნელი არ არის, მაგრამ 15 წლიანი მუშაობა და ასეთი მარაგების ჭაბურღილი, სადაც 40 ტონა ამოდის, ძალიან რთულია. ცეზარ ჩოჩელის ბიზნესი მთლიანად აგებულია ყოველ შემთხვევაში CO2-ზე. ის ფიქრობს და ამას არ მალავს, რომ ის იქნება ერთ-ერთი პირველი ინვესტორი, რომელიც ევროპაში გაიტანს ნატურალურ CO2-ზე დამზადებულ ხილიან წყლებს და გაზიან წყლებს და ლიმონადს.
ჩვენ ამჟამად სასამართლოში ვართ შესული. Ორი პროცესია ჩატარებული, ქალბატონთ ამნა მოგახსენებთ. Ამავე დროს ჩვენ ბევრჯერ მიმართეთ მათ პირადად წერილებით, მიმართეთ ხელისუფლებას, ყაზბეგის აღორძინების საბჭომ, მასზე 31 ადამიანი აწერს ხელს, მიმართ მთავრობას, რომ ჩაერიონ და ეს პროექტი, რომელიც ერთადერთი ქარხანაა ცეზარ ჩოჩოლის კომპანიების გარდა რეგიონში მშენებარე, იქ დასაქმებული იყო 40-მდე ადამიანი და ფაქტიურად 100 ოჯახი იყო, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილი ფინანსურად. Მიმართეთ მათ ბევრჯერ, გარდა ამისა, აქვს მიმართეთ ჩვენ ჰოლანდიურ კომპანიას, საიდანაც მივიღეთ დასკვნები, რომ ცეზარ ჩოჩელმა და გიორგი ჩიტიშვილმა იცოდნენ, რომ ისინი ყიდულობდნენ უვარგის დანადგარებს, ანუ მიზანმიმართულად კომპანია ჰაფმანს, ცეზარ ჩოჩელმა ხელი შეუწყო ამას, რომ მათ შეეძინათ ეს დანადგარები და იმის გარდა რაც ხდება, ისინი უკვე მემუქრებიან. ცეზარ ჩოჩელი მითვლის, რომ ეს ქალი გააჩუმეთ, რომ მე კენჭს ვიყრი, უნდა გავხდე დეპუტატი, რომ ხელისუფლებასთან მე გამოვნახე გარკვეული ურთიერთობები და დავალაგე. Მე რა თქმა უნდა ეჭვმეპარება, რომ ეს ხელისუფლებაში ვინმე პირდება, რომ მას უფლება აქვს ვინმეს ბიზნესი წაართვას ან ასეთი ნაბიჯები გადადგას, მაგრამ იმის გამო, რომ ქვეყანაში დღემდე ვერ მოხდა სამართლიანობის აღდგენა, ცეზარ ჩოჩელი თავს ძალიან კარგად დაცულად გრძნობს, მას აქვს გავლენა და დიდი უფლებები. ისინი თვითნებურად ცდილობენ ჩართონ ქარხანას, ზედაზენის თანამშრომლები მუდმივად შემოდიან ქარხანაში და ცდილობენ ჩართონ ქარხანა, ამუშავონ ვარგის დანადგარები და იმის გამო, რომ მე მათ ხელს ვუშლი, მათ ფიზიკურად ჩემზე ფიზიკურად გამისტორდა მისი ცოლის ძმა, აღძრულია საქმე მცხეთამთიანეთის პოლიციაში. თამარ მაისურაძე, შპს კასარას ადვოკატი, მისი პარტნიორების ასევე გახლავართ. Როგორც ქალბატონო დოდო აღნიშნა დირექტორმა კასარასი, დღეს ანუ პარტნიორების მხრიდან ლაურა ჩიტიშვილის კონკრეტულად, რომელიც იყო ინვესტორი და რომელსაც უნდა განახორციელებინა ინვესტიცია, როგორც ქალბატონო დოდო მოგახსენათ, C2-ის გადამუშავებელი ქარხნის დამონტაჟებასთან დაკავშირებით, აბსოლუტურად შეთანხმებით გათვალისწინებული ყველა ვალდებულება დარღვეულია, რაც გამოიწვია, რამაც შედეგად გამოიწვია ის, რომ დღეს შპს კასარა ფაქტობრივად არის გაკოტრების წინაშე მდგომი საწარმო, გამომდინარე იქიდან, რომ არ აქვს მას არანაირი უკვე რესურსი შესწევს, არ შესწევს ამ კომპანიას გადაიხადოს, ბანკის კრედიტი დაფაროს ხელფასები და ასე შემდეგ. ასევე დაზარალებულები არიან, რა თქმა უნდა, თავად პარტნიორები, გამომდინარე იქიდან, რომ თავად შეთანხმებით იყო გამტირობები, რომ წილის დათმობა მიზანმიმართულად იყო იქითკენ მიმართული, რომ ინვესტიცია უნდა განახორციელებინა და სწორედ ამიტომ მოხდა ლაურა ჩიტიშვილისთვის წილის კასარაში 70% წილის გადაცემა. თუმცა ეს ფაქტი არის, რომ მის მხრიდან ეს ბუროტად იქნა ეს უფლება გამოყენებული, ფაქტია, დარღვეულია შეთანხმებით გათვალისწინებული ყველა ვალდებულება. დღეს სასამართლოში არის ჩვენს მიერ სარჩელი აღძრული, უკვე წარმოებაში არის მიღებული თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ, ორი მოსამზადებელი სხდომა ჩაინიშნა და შესაბამისად ველოდებით შემდეგ პერსპექტივაში გაგრძელებას, რა თქმა უნდა, სექტემბერშია გადანიშნული სხდომა. საქმეში არსებობს აბსოლუტურად ყველა დასკვნა იმისა, რომ ვალდებულება არ არის შესრულებული, ანუ ქარხანა არ არის ექსპლუატაციაში დაშვებული, ანუ ვალდებულების შესრულება გულისხმობდა სწორედ ქარხნის ამუშავებას და ექსპლუატაციაში გაშვებას. რა თქმა უნდა, სამართლებრივ დავას, ეს არის პარტნიორების მხრიდან აღძრული ამჟამად სარჩელი, თუმცა მზადდება და ასევე შესატანად მზად არის სასამართლოში თვითონ კომპანიის შპს კასარას სარჩელი, სადაც კასარა იქნება მოსარჩელე, ვინაიდან, როგორც მოგახსენეთ, ორივე მხრივ, როგორც პარტნიორები, ასევე კასარა არის ქალბატონი ლაურა ჩიტიშვილის მხრიდან ვალდებულების დარღვევის გამო დღეს დაზარალებულნი. და ჩვენ, როგორც ადვოკატს, მე მიმაჩნია, რომ ამ დავას აქვს პერსპექტივა, რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს თავად ხელშეკრულებებიდან ნათლად ჩანს, რომ არ არის ვალდებულება შესრულებული და ზიანი საკმაოდ მაღალია, რაც პარტნიორებს და თვითონ კომპანიას მიადგა.